თავის დროზე ერთი ბოთლი ლუდის გამო დაკავებული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოზარდი, რომლის შესახებაც მეცხრე არხმა არაერთი რეპორტაჟი მოამზადა, შესაძლოა ხონის ფსიქიატრიულ დაწესებულებაში იძულებითი მკურნალობისთვის გააგზავნონ. ეროვნული ექსპერტიზის ბიურომ მოზარდის შეურაცხყოფა ცნო. არასრულწლოვანი ორი თვის წინ ნიკორას მაღაზიიდან ერთი ბოთლი ლუდის აღების მიზეზით დააკავეს, თუმცა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ორთვიანი პატიმრობიდან გაათავისუფლეს. ამის მიუხედავად მის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე არ შეწყვეტილა. მშობლები მოზარდის ხონში წაყვანის წინააღმდეგნი არიან. 15 წლის მოზარდის მშობლები ხონის კლინიკაში მის გადაყვანას დაუშვებლად მიიჩნევენ, რადგან არასრულწლოვანს დამოუკიდებლად არაფრის კეთება არ შეუძლია. ხშირად ეპილეფსიის შეტევაც აქვს. მის სულიერ მდგომარეობას კი მშობლებთან დაშორება განსაკუთრებულად ამძიმებს. მიქ ამას ვერ უმკურნალებენ ისე სათანადოდ, იმიტომ რომ ბავშვს სხვა რამე ჭირდება, ბავშვს უნდა ზედამხედველობა, უნდა იყოს ადამიანი. ყულაღების ცენტრში უნდა იყოს. ფსიქორეაბილიტაციის ცენტრ ემპათიაში ამბობენ, რომ ექსპერტიზის ბიურო მოზარდი კრიმინალის ჩადენისას შეურაცხყოფა ცნო, რის გამოც სამართალ წარმოება უნდა შეწყდეს. მათი თქმით, საქართველოში ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანებისთვის შესაბამისი ცენტრების ნაკლებობა და სწორედ ამიტომ გადაწყდა არასრულწლოვნის ხონში გადაყვანა, თუმცა იქ მოზარდთა განყოფილება არ არსებობს. და იქ არ არის მოზარდთა განყოფილება და შესაბამისად არც მისი დიაგნოზისათვის და ქცევის მოშლისათვის საჭირო, რაც არის საერთაშორისო სტანდარტებით დადგენილი სარეაბილიტაციო ღონისძიებები, იქ არ არსებობს. უფლებადამცველი დაჩი ცაგურია ექსპერტიზის დასკვნას განსაკუთრებით იმ ნაწილში არეთანხმება, სადაც მოზარდის საზოგადოებისთვის საშიშად არის მოხსენიებული. არავისთვის არ ქმნის არანაირ საფრთხეს და ეს არის გადაჭარბებული, ეს დასკვნის ეს ნაწილი, სადაც იმაზეა საუბარიო თითქოს, და ეს 15 წლის მოზარდი საფრთხეს უქმნის ვინმეს? არავის არ უქმნის, არანაირ საფრთხეს. პირიქით მიმაჩნია, რომ პროკურატურა უქმნის მთელ ქვეყანას საფრთხეს. გადაიყვანენ თუ არა არასრულწლოვანს ხონის ფსიქიატრიულ დაწესებულებაში, ეს სასამართლოს განაჩენის შემდეგ გახდება ცნობილი. მოზარდის ადვოკატის განცხადებით, სხდომა მაქსიმუმ 2 კვირაში გაიმართება.